Anti-erovnuli, anti-sahanțipoebrivi da anti-dasavluri, asetișe pe sebe bimohua, opoziției smhridan, ghiagace ciladzis, igive ucnobis organizebit kamartul, saheli suplebo acțies, opoziționerii politico-sebiskmit, acțiaze, gajgarebuli, titouli, ganshadeba, kwegnistineaundeg, mimartuli, șetkmuleba, ocnebismatineaundegebma, acțiaze, gajgarebuli, neutralitetis sagitri, duginis kegmastau kaushires, ambobendrom, neutralitetze saubari, anti-dasavluri propagandis nacilia, heli suplebis. Oponentebi darțmunebulebi arian rom, Gushin gamartuli, acțiis ucan kartuli ocnebadgas. Opoziția și amboben rom, acțiis monacileebisa da organizatorebis mhridan, Gushin gajgarebuli motkhovnebi erti-erti emtkhova kartuli ocnebis pozicieebs, amboben rom martvelma partiam Respublikis moedanze, khalkhis misaqvanat sakhelmtsipo resursi gamoiqena da akciaze sakrebulos meriisa da sva sajaro uzqebebis tanamshromlebi da mati ojakhis tsevrebi miiqvanes. Ეს ადამიანები იყვნენ ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული ადამიანები დიდწილად და მათ შორის ძალიან სამწუხაროა რომ ქართული ოცნება ესე მოვლით და არაპირდაპირ გზით კიდევ უფრო ცდილობს ადამიანების შეცდომაში შეყვანას და ასევე ანტიდასალური გზავნილების გამეორებას რომელიც მათ აქვს. მიუხედავად იმისა რომ ისინი შეეცადნენ რომ მრავალდღიანი და მრავალკვირიანი კამპანია ეწარმოებინათ სამწუხაროდ მათთვის რა თქმა უნდა და ჩვენთვის საბედნიეროდ ეს აქცია იყო ზუსტად რაოდენობა იყო იმის მაჩვენებელი რომ საქართველოში სადაც 85% მოქალაქეების სურს რომ იყოს ევროკავშირის ნაწილი ჩვენი ქვეყანა რუსეთს და ანტიდასავლურ პროპაგანდას უბრალოდ არ აქვს მომავალი. გუშინდელი შეხვედრა იყო ძალიან სამარცხვინო, ვე ძალიან პატივს ვცემ ყოველთვის განსხვავებული ასრი, მაგრამ ეს არ იყო განსხვავებული ასრი. იქ გაჟღერებული ყველა სიტყვა იყო მავნებლობა, დაიწყეს ლაპარაკი რომ მშვიდობის შესანარჩუნებლად აუცილებელია ნეიტრალიტეტზე იფიქროს საქართველო, ეს არის მავნებლობა პირდაპირ, ეს არის დუგინის გეგმა საქართველოში, რომ საქართველო აიძულონ დათმოს სუვერენიტეტი ბუტაფორიული მშვიდობის ნაცვლად, თვითონ რუსეთთან, რუსეთი იმიტომ გვევძვის, რომ საქართველო არ უნდა წავიდეს ევროკავშირში და ნატოში, თურმე ეს არის ლეგენდა, არა, არ იყო ნატო და ევროკავშირი, მაგრამ რუსეთი საქართველოს ანგრევდა. ეს შეკრება არ არის შემთხვევითი, ეს არის რუსული საგარეო დაზვერვის ოპერატიული თანამშრომლობის საფუძველზე შექმნილი სპეციალური დანაყოფი. აქციით, რომლის მიზნად ქვეყნის სამშვიდობო პოლიტიკის მხარდაჭერა დასახელდა, კმაყოფილია მმართველი გუნდი. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ აქცია სავსე იყო ქართული იდეითა და ეროვნული ინტერესით. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ქვეყანაში დემოკრატიაა და საკუთარი აზრის გამოხატვა საზოგადოების ნებისმიერ ჯგუფს შეუძლია. რაც შეეხება ნეიტრალიტეტის საკითხს, ეს თემა ქართული ოცნების ერთ-ერთი დეპუტატის მიხეილ სარჯველაძისათვის მიუ უღებელია. საქართველოს და საქართველოს სიყვარულის გარდა მე მგონი იქ არაფერზე არ იყო საუბარი და რა გამოდის? გამოდის, რომ ამ ხალხის თვალში ვინც არიან კრიტიკოსები, საქართველოს საუბარი ნიშნავს ანტიდასავლელობას და პრორუსობას. ეს არის ხო საბოლოო ჯამში, სადაც ისინი ტოლობას სვავენ, რომ როგორც კი ვინმე საუბრობს საქართველოზე, ეროვნულ ინტერესზე და ასე შემდეგ, იქვე გამოდის პირდაპირ იალიყების ბიწებება, თითქოს ეს არის ანტიდასავლური. ამითვე თვითონვე თავის ბოზუნგებზე უარყოფენ, როცა ამბობენ, რომ მე ვარ ქართველი და მაშინ სადამე ევროპელი და ისო ქართველობა, რა თქმა უნდა, ეს არის ევროპული კულტურის ნაწილი და ჩვენ ვარ შემქმნელები ევროპული კულტურის. ეს არის კიდევ ერთხელ ის დამოკიდებულება, რომელიც ჩვენს ოპოზიციას და გარკვეულ აქტივისტებს სამოქალაქო საზოგადოებაში აქვს. აქვთ იქ ადამიანებს გარკვეული მოსაზრებები, რომელთან აკავშირებით მათ სურვილი აქვთ, რომ შეიძლება წარიმართოს, მაგრამ რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ალბათ, ეს ოპოზიციის ეს ტაქტიკური ხერხი, რომ ყველაფერთან მიმართებაში, რაც მათთვის ხელსაყრელია ან არახელსაყრელია, ამის მიხედვით მექანიკურად საკითხების დახარისხება დასავლურ და ანტიდასავლურ საკითხებად, ეს რასაკვირველია, რომ სწორი არ გახლავთ. არ მგონია ამ შემთხვევაში, რომ ოპოზიციას ჰქონდეს მიზეზი ასეთ კრიტიკული განცხადებებისთვის და შესაბამისად ჯობესი იქნება, რომ ალბათ თავი შეიკავონ. უცნობის აქციაზე საჯარო მოხელეების ყოფნაში თბილისის მერი პრობლემას ვერ ხედავს. კახაკალაძის თქმით, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს პოლიტიკურ თუ სამოქალაქო აქციებს. გარდა ამისა, ქართული ოცნების გენერალური მდივნის განცხადებით, მადლობა ეკუთვნის ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც მშვიდობა მნიშვნელოვანია და სამშობლო არის უპირველეს ყოვლისა. თქვენ არ გინახავთ მერიის თანამშრომელი ან სახელმწიფო დაწესებულებებში დასაქმებული ადამიანი სხვა აქციებზე? მაგალითად ამის წინ აქცია რო იყო რუსთავაძე, არ გინახავთ? წინ ევროკავშირის რა მნიშვნელობა აქვს? და ეხა რა სიტყვობდნენ? ეხა ითხოვდნენ მშვიდობას, რაც არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. ის რომ დღეს ჩვენ
ქვეყანაში ვცხოვრობ სტაბილურად, ის რომ დღეს ამხელა კომპანიები იქმნება. ეს არის იმის დამსახურება, რომ ქვეყანაში არის მშვიდობა. Მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. მერიის თანამშრომლები რომ ამბობენ, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ადამიანს აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ წავიდეს იმართული აქციაზე. Იყო ბევრი ადამიანი გუშინ აქციაზე, მათი გადაწყვეტილება, მე კიდევ ერთხელ მინდა ყველა იმ ადამიანს გადაუხადო, ძალიან დიდი მადლობა. Გუშინ თბილისში რესპუბლიკის მოედანზე გიაკა ჩეჩილაძის იგივე უცნობის ორგანიზებით სახელისუფლებო აქცია გამართა. Აქციაზე ხალხი რეგიონ ნებიდან ჩამოიყვანეს, მათ შორის ძირითადად საჯარო სამსახურში დასაქმებულები. Აქციაზე ისმოდა ანტიდასავლური, ანტიუკრაინული, ჰომოფობიური და პრორუსული განცხადებები. Ანტიდასავლურ აქციაზე ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდისათვის შესაბამისი პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასების მიცემა და საქართველოში LGBT პროპაგანდის აკრძალვა მოითხოვეს. სიტყვით გამოვიდა ქართული ოცნების ყოფილი წევრი ბატო შაქარიშვილი, რომელმაც სამხედრო ნეიტრალიტეტზე ილაპარაკა. Მშვიდობის დაცვის ლოზუნგით მოწვეულმა აქციის ორგანიზატორებმა შეკრებილ ადამიანებს საქართველოს საგარეო და ეკონომიკური პოლიტიკის შეცვლის ინიციატივებითაც მიმართეს. ჩვენთვის დედა იქნება დედა და მამას კი ისევ მამას დაუძახებ. ყოველგვარი ნუმერაციის და XY-ის გარეშე ჩვენ არ დაუშვებთ ბავშვების და ახალგაზრდების გაუკუღმართებული გენდერული დისციპლინებით მოწამვლას და მათ იდეოლოგიურ დამუშავებას. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ, რა არის ამ ახალ მსოფლიო წესრიგში რეალური უსაფრთხოების გარანტია, მშვიდობის შენარჩუნების გარანტია, რომელიმე სამხედრო კავშირში გაწევრიანების არარეალისტური გეგმები და მიზნები, თუ ნეიტრალიტეტი და მიუმხრობლობა, რომელიც შესაძლოა დაგვეხმაროს მშვიდობის შენარჩუნებაში, უსაფრთხოების გამტკიცებაში და ქვეყნის გაერთიანებაში. არა ომით და ტანკებით, როგორც ამას ქვეყნის გარედან მოგვიწოდებენ, არამედ მშვიდობით. Რესპუბლიკის მოედანზე აქცია სლოგანით „მოვდივარ გუშინ სამომავლო გეგმებზე“ საუბრით დასრულდა. აქციის ორგანიზატორები აპირებენ შექმნან ორი საინიციატივო ჯგუფი, საიდანაც ერთი დიპლომატიურ კორპუსს ქართველი საზოგადოების აზრი მიაწოდონ. მეორე ჯგუფი კი იმუშავებს იდეებისა და კანონების შემუშავებაზე, რასაც ხელისუფლებას მიაწოდებენ. ორგანიზატორების თქმით, შეკრება არ იქნება ერთჯერადი და მომავალშიც გაგრძელდება.